Omis 499 დღე უკრაინაში ოკუპანტებმა დაბომბეს ხარკოვი და ხერსონი. Უკრაინის გენერალური შტაბის ინფორმაციით, რუსული ძალების ძირითადი ძალისხმევა კონცენტრირებულია ლიმანის, ბახმუტის, ავდეევკისა და მარინკას მიმართულებებზე. აღნიშნული მიმართულებით რუსებსა და უკრაინელებს შორის გასული დღე-ღამის განმავლობაში 40 მეტი შეტაკება მოხდა. ღამის განმავლობაში განხორციელებული ავიაიერის შეფი შედეგად დაღუპული ერთი ადამიანი 13 კი დაშავდა. ამასთან უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი აცხადებს, რომ რუსეთი ზაპოროჟიეს ატომურ ელექტროსადგურზე ტერაქტის მოსაწყობად ემზადება. Макран сухзаукот чеме меране. Ван мунчхавис тхаупедити шаве.